მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ვაგრძელებ ვიდეოების ჩაწერას. ამჯერად ჩემი გატაცება თქვენც უნდა გაგიზიაროთ. სამ კულინარიული საკითხებით ვარ დაკავებული, ასე ვთქვათ. და დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორ ვაკეთებ, როგორ ვამზადებ აი ჩვეულებრივი, აი ასეთი მარშეს ფენოვანი ცომისგან ხაჭაპურს. ძალიან სწრაფად კეთდება, ძალიან მოსახერხებელია. ამ მარშის ცომისგან, ფენოვანი ცომისგან ხაჭაპურს, ამას თქვენ გაჩვენებთ როგორც ვაკეთებ. ეგ ახლა ცომი ეხლა არ დამჭირდება, რა თქმა უნდა. მე მაქვს აი ესე პატარა ცომი ამისთვის გადანახული. დამჭირდება აი ესეთი ხის დაფა. და ახლა მოვიტან ფქვილსაც. ფქვილი და გასაბრტყელებელი და ცომის გასაბრტყელებელიც. ესე იგი, დავიწყოთ. ესე ცომი, მარშის ცომი არის გახვეული აი ესეთ პოლიეთილენის პარკში. ძალიან ძალიან თხელი პარკია, არ შეგეშალოთ, ეს აუცილებლად უნდა მოაშოროთ, არ შეყვეთ. იმიტომ რომ იმდენად თხელია, რომ შეიძლება ვერც კი შეამჩნიოთ. ესეთნაირად მოვაშორე. ესე გამოვაცალგებე. ეხლა ნახეთ რას ვაკეთებ. ცოტა ფქვილი დავყაროთ. ცოტა ფქვილი დავყაროთ ძირში. ესე იდეა შეგვიძლია ესეთნაირად და დავდოთ ეს ცომისეთ. ეხლა მე მინდა რომ აი ეს ცომი გავყო რამდენიმე ნაწილად, იმიტომ რომ ხო ეს დიდი ნაწილი, მინდა რომ პატარა ზომის პატარა ხაჭაპურები გამოვიდეს, ფენოვანი ხაჭაპურები, ხო? ეს გადავდოთ გვერდზე. კი ბატონო. ეხლა ავიღოთ საბრტყელებელი და გავაბრტყელოთ. ოთხკუთხედია. ოთხკუთხედი. მოდის ეს ჩვენი ხაჭაპური, ფენოვანი. კარგად გავაბრტყელებთ. არ შეგეშინდეთ, თამამად კარგად გაათხელეთ ცომი. შეგახსენებთ, რომ ესე იგი მე ხლავ წერ ვიდეოს და გაჩვენებთ, როგორ ვაკეთებ მარშის ცომისგან. მარშის ცომი იყიდება სუპერმარკეტებში. გამზადებული. ნახევარ ფაბრიკატი, ასე ვთქვათ. იმას მარტო შეიძლება გამოცხობა. შიგნით არის ამაში უკვე მარგარინი. მარგარინი, იმიტომ რომ მარგარინი მარგანეზე კარგი გამოდის ეს ცომი. რა თქმა უნდა, კარაქსედაც კარგი იქნება, მაგრამ კარაქი იქნება ძალიან მსუყე. და არ გვინდა ეს ძალიან ბევრი ქოლესტერინი, ხო? არ გვინდა. მარგარინი უფრო მცენარეულია. მე როგორც ვეგეტარიანელს მაწყობს მარგარინი. აი ესეთნაირად. მე მგონი მეტი არც არის საჭირო, აქ შეგვიძლია კიდევ გავათხელო. ეს არაფერი, ეს არაფერს არ ნიშნავს ეს. ეხლა გავძიოთ ეს გვერდით და გადმოვდგათ აი ეს ჩვენი შიგთავსი. ეხლა რა ხდება აქ? გული, ასე ვთქვათ. ხაჭაპურის გული. მე ვაკეთებ ხაჭაპურს საერთოდ ხაჭოს და ყველის ნაზავით.
ხაჭო ბევრი უნდა იყოს და ყველი ცოტა. აქ არის ქარხნული ყველი 150 გრამი და ხაჭო 200 გრამი. და ერთი კვერცხის, ну, ერთი კვერცხია მთლიანად. გული არა. ძალიან გულიანად. ამას ყველაფერს კარგად ავურევ. ამ ყველს გადავიღებ კერამიკულ ჭურჭელში, მაინც უფრო კერამიკა მიყვარს მე საჭმელთან მიმართებაში, საერთოდ ყოველთვის კერამიკა და ხის კოვზები. ხის დანა, ჩანგალი და ესეთი რაღაცები მიყვარს აღატონღაც. იმიტომ რომ რეაქციაში რომ არ შევიდეს მეტალთან. ხო, აი ესე. ესე იგი, ჩვენ ახლა ავურიეთ, აი ეს გული გავამზადეთ, აქ არის ყველი 150 გრამი და ხაჭო 200 გრამი. კი ბატონო, ახლა გამოვწიოთ ჩვენი ეს დაფა, რომელზედაც გვაქვს ცომი და აი ეს გული გავყოთ ახლა შუაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ორი ხაჭაპურისთვის, ხო, მასალა? ორი ხაჭაპურისთვის. ორ ნაწილად გავყოთ ეს გული. აი ესე, თანაბარ ნაწილად. და დავდოთ აი აქ ცომის შუაში. მეორე ხის კოზი მოვაშველე, იმიტომ რომ აი აქ ჩარჩა ველი და ხაჭო კოზში შიგნით და არ გადმოდიოდა. მოკლედ აი ასე. ესეთნაირად ცოტა გადავანაწილებ აგეთიკით. აი ესე. და შემდეგ. შემდეგ ეხლა როგორ გავაკეთოთ ჩვენ კონვერტი? კონვერტით აი ესე გავაკეთოთ, ესე. ესე და ესე. და ცოტა დავაწვეთ. ცოტა დავაწვეთ, რომ შეივსოს აი ეს კუთხეები, ეს ადგილები. და გადავდოთ აი ეს ერთი უკვე გამზადებული, ჩავდოთ გამზადებულ ფოლგიან ჭურჭელში, რომელიც გამოიყურება აი ასე, ნახეთ. აი ასე გამოიყურება. ერთი ცალი მოვათავსი უკვე. ეს არის გამზადებული უკვე გამოსაცხობად. ეხლა მეორე. მეორესაც ანალოგიურად გავაკეთებ, ზუსტად ისე როგორც პირველი ხაჭაპური. ველოთ. შეგახსენებთ, მიმდინარეობს ვიდეო ჩაწერა. ვამზადებ მარშეს ცომისგან, მარშეს, მარში არის ფირმა, რომელიც უშვებს აი ასეთ ნახევარფაბრიკად ცომებს, ფენოვან ცომებს. ძალიან გემრიელია, ძალიან გემრიელი, ძალიან კარგი. არც ძალიან მსუყი არ არის და მსუბუქიც არის. აი რაც თავარია, სწრაფად კეთდება. იმიტომ რომ საერთოდ ფენოვანი ცომი მოითხოვს დიდ დროს. მე როცა კი გამიკეთებია, ну, ყოველთვის ძალიან მთელი დღე სჭირდება ფაქტიურად და საღამოს ვაცხობ ხოლმე და მე მგონი ჯობია ხო, რომ აი ესე ვიყიდოთ გამზადებული. დროსაც დავზოგავთ და ენერგიასაც.
ძალიან სუფთად არის გაკეთებული ეს ცომი და ძალიან მაღალ ხარისხიანია. მარშე საერთოდ ცნობილია თავისი აი ასეთი პროდუქციით. ესე. შემდეგ ავიღოთ ახლა მეორე ხაჭაპურისთვის ეს შიგთავსი. და მოვათავსოთ ამ ცომის გულში. მეორე ხაჭაპური. ესე. ისიც ასე. გადავანაწილებთ ამასაც ისევე როგორც პირველი ხაჭაპური. ესე იგი მოკლედ აი ასე სწრაფად აირღუმელი უკვე ხურდება კიდევაც, უკვე მიაღწიე გარკვეულ ტემპერატურას, რომელიც არის საჭირო ფენოვანი ხაჭაპურისთვის 200 გრადუსი და სპეციალური რეჟიმი, რომელსაც გაჩვენებთ. აი ესე, კონვერტისებურად გადავახვიე მოკლედ ეს ხაჭაპური და ამასაც მოვათავსებ საცხობში, საცხობ ჭურჭელში. აი ნახეთ, აი ესე გამოიყურება. შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ეს არის ძალიან ახლო-ახლო. კი, გეთანხმებით, ახლო-ახლოა, მაგრამ მე პრეტენზია არ მაქვს. ეხლა, იცით რა არის? ორნი ვართ ეხლა ჩვენ, მე და ჩემი მეგობარი და ველოდებით ეხლა არ მინდა დიდი ჟარონა, ხო, რა საჭიროა? ორი ხაჭაპურისთვის აი ეს ჭურჭელი არის სავსებით საკმარისი. შეიძლება ერთმანეთს მიეკროს, მაგრამ ცხობის დროს, ну, არაუშავ ზემოთ წავალო, მე გავჭრი შუაზე. მოკლედ აი ასე. ეხლა მე ეს მიმაქვს და ვდებ აირღუმელში. ესე იგი, ჩემი გასქურა ძალიან მანეპივრებს, ასე ვთქვათ. ძალიან კარგია, ძალიან შემიყვარდა თავისი ფუნქციებით. აქ არის 200 გრადუსი, როგორც ხედავთ მიცემული და აქეთაც აი ეს რეჟიმი. ნახეთ? აი ეს რეჟიმია. და რაც შეეხება ახლა ამას, დროც დავნიშნოთ. დროც დავნიშნოთ და მივცეთ 40 წუთი. 40 წუთი. გაიქცა. აი ესე ცოტა უკან დაიხიოს. ესე. ნუ აი ესე. აი ესე. მორჩა. სეთკის დადება. სეთკის დადება. გამრიცხნია, შედება უფრო სწორად, იმიტომ რომ ამაზე უნდა დაიდგას აი ეს ჭურჭელი, ის ფორმა, სადაც არის ხაჭაპურები განთავსებული. აი. ისეთნაირად შევდგათ და ვიწროთ. ნახეთ რა სილამაზე. ჩემი ქურა როგორ მიყვარს. ხო, და დაიწყო ცხობა. 39 წუთში იქნება მზად. ეხლა ნახეთ რა ხდება. როცა დააკლდება სადღაც ესე 10 წუთი გამოღებას, ხო? მე გამზადებული მაქვს კვერცხის გული, მარტო კვერცხის გული, ოდნავ წყალში გარეული. უბრალოდ წყალია გარეული კვერცხის გულში. აი ამ კვერცხის გულს ზემოდან გადავუსვავ, რომ აი სიპრიალე მისცეს. აი ეს იქნება. ამასაც გაჩვენებთ. აი ჩემო კარგებო, ნახეთ, სრულ გამოცხობას აკლია 2 წუთი. ეხლა მე ეს უნდა გამოვიღო, ეს ჩემი 2 ცალი ხაჭაპური და უნდა წავუსვა ზევიდან კვერცხის გული, რომ მიეცეს სიპრიალე ზემოდან და იყოს უფრო მიმძიძველი ვიზუალურად. ეს გამოიყურება ჩვენი ხაჭაპური. და მე ახლა ზემოდან უნდა წავუსვა აი კვერცხის გული, რომელიც ცალკე მაქვს ჭიქაში.
და ისევ შევდგავთ და ისევ შევდგავ ერთი 3 წუთით ან 5 წუთით ქურაში. აი გავიდა ის 3 წუთით და ჩვენი ხაჭაპური, ფენოვანი ხაჭაპური გამოიყურება ასეთ ნაირად ჩემო კარგებო. ეხლა დანას მოვიტან და გავყოფ შუაზე. დანა არ არის საჭირო, დანამ შეიძლება გააფუჭოს ეს ვიზუალი ხაჭაპურის, ამიტომ აი ესეთი ის მოვიტანე სამზარეულოს ჭურჭელი და აი ასე გავყოფ, გავაცალკევებ ერთმანეთისგან ამ ორ ხაჭაპურს. ესე გამოიყურება ჩვენი ხაჭაპური, ფენოვანი ხაჭაპური, ჩემო კარგებო, ნახეთ როგორია. ძალიან ცხელია. არის ესეთი ძალიან ხრაშუნა. აი ნახეთ როგორია შიგნით. საუკეთესო გამოდის, საუკეთესო. აი ესეთი იყო ჩვენი ხაჭაპურის თემა, რომელიც გავაკეთე მარშეს ნახევარ ფაბრიკატი ცომისგან. ჩემო კარგებო, გააკეთეთ თქვენც, ნუიწვალებთ, თქვენ თვითონ ნუიწვალებთ აი ამ რაღაც ფენოვანი ცომის გაკეთებაზე, იმიტომ რომ ამას სჭირდება დიდი დრო. შეიძინეთ მარშეს ცომი და გააკეთეთ აი ასე ძალიან სწრაფად და ისე ამოვნეთ თქვენც და ასე ამოვნეთ თქვენი სტუმრებიც. ძალიან სწრაფად, ძალიან მოსახერხებელია ძალიან ასეთი ცომით დამზადება ხაჭაპურის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და მრავალჯერ გაგეკეთებინოთ აი ასეთი ხაჭაპურები. მომავალ შეხვედრამდე.